გამარჯობა, მე თორნიკე ვარ და ამ ვიდეოში მინდა გესაუბროთ ერთ-ერთ ყველაზე ძველ პოკერუმზე, ფართი პოკერზე. მიმოვიხილავ მის ყველაფერს აბსოლუტურად, როგორია ქეში, როგორია ტურნირები და ასე შემდეგ. დავიწყებ იქიდან, რომ ფართი პოკერზე ჩვენ ჭრომა გვაქვს კრისტალბეთიდან, ანუ აქედან პოკერს ვერ ჩამოვწერთ ოფიციალური საიტიდან, უნდა ჩამოვწეროთ კრისტალბეთიდან. ჩვეულებრივად შევალთ. სად არის პოკერი აქ? ფართი პოკერს დავაჭერთ, გადმოწერას დავაჭერთ, დავაინსტალირებ ძალიან მარტივად და დაინსტალირების შემდეგ დავლოგინდებით აი ესეთ ფანჯარაში. დავიწყებ სულთავიდან, ქეშიდან. ყველაფერი მაქვს ფილტრში თუ არ ვწდები. მაგიდები არის ზევიდან. ანუ ყველაზე დიდთან დაბლა არის დალაგებული და ქეშ მაგიდები სხვათა შორის არც ისე ბევრი არის. მაგალითად NL2-ზე ცოტა მაგიდა 6-6-3 ესე ეს რაოდენობა NL10-ზე NL5-ზე ერთი მაგიდაა საერთოდ და არავინ არ ის ერთ მაგიდაზე ამარ თამაში NL10-ზე არის ნუ რამდენი მაგიდაც არის ხარ დამთვლელოთ 8 მაგიდა არის მარა ეს რამდენი დიტრო მაგიდაში არ ვიცი NL25-ზე 6, 50-ზე 4-ზე და მეორე კვდება თამაში. NL10-ზე, NL10-ზე წარი თამაში. ორი მაგიდა არის. აქტიური. NL200-ზე 3 მაგიდა არის აქტიური. ან მოკლედ არის თამაშები, თუმცა 6 მაგიდას NL25-ზევით, როგორც ხედავთ, ფერი თამაშით. ეს რაც შეეხება ომაჰას. პოტლი ომაჰას რა ჰოლდებს? პოტლემით ომაჰაში უარეს სიტუაცია, ნალე ხედავთ და ჰაილოს რამის მიმეთ კიდე თამაშობთ, აგერ ვიღაციის და ელოდება სხვებს, ასე ვთქვათ. ფასტ ფორვარდი ისიც რაც არის, ეგრეთ წოდებული სწრაფი პოკერი, როცა ფოლდის მერე სხვა მაგიდაზე გადაყავ ხარ. არ არის საერთოდ აქტიური. ხედავთ NL2-ზე 52 ან საკმაოდ აქტიურია პრინციპში. 52 მოთამაშია NL2-ზე, NL10-ზე. ალბათ და შეიძლება როგორც ჩანს თამაში მე მეგონა უფრო ნაკლები. მე ცხა თქვენ ერთად მიმოვიხილავ ამ ყველაფერს. და წინას არ შემიმოწვევი არ გეგონოთ რომ მოიმზადე და რაღაც. აქ შეგვიძლია გავფიქროთ ცალკე ომაჰა ჰოლდემი, არ არის პრობლემა. სითეგობებს რაც შეეხება, მოდი ყველაფერს მოვნიშნავ ყველგან და CTNGO-ები მრავლად არის, საკმაოდ აქტიურად თამაშობს ხალხი, მინდა გითხრათ და არის ბევრი CTNGO-ები, არის სატელიტ CTNGO-ები, აგერ 1 დოლარად არის დაბლორნასინგები, ჩაოლებრივი 9 კაციანი ტურბო ჰედზაფები, ჰიპერტურბო ჰედზაფები. მოკლედ CTNGO-ების თამაში, ვისაც გიყვართ, შეგიძლიათ ითამაშოთ. ძალიან მარტივად და დაგისტორდებათ ჩემი აზრით. ეხლა როგორც ხოლმე ეს გადავიყვან ფილტრს. სპინებს რაც შეეხება, სპინები სპინებია, განსხვავება ის არის ამ სპინებს შორის, რომ სხვა საიტებზე სპინები არის ხოლმე შემდეგნაირად, ანუ 1-5 დოლარიანზე სიტყვაზე მინიმალური არის 10 დოლარიანი, მერე 15-იანია, მერე 25-იანია. მოკლედ ანუ ლამაზი რიცხვები არის, ანუ ლამაზი რიცხვები არის გაწერილი და იმ თანხებზე გიწევს თამაში. აქ ეგრე არ არის, რაღაც რენდომაიზერები და დაყენებული, შეიძლება 10 და 27-ზე თამაშობდე სპინენგაო, შეიძლება 15 და 29-ზე თამაშობდე და ასე შემდეგ. რა თქმა უნდა, ეგ რიცხვებიც გაწერილი არის და სულ რენდომაიზი არ ხდება, თუმცა აი რაღაცა ლამაზი რიცხვები არ არის გაწერილი და რაღაც მხრივ შეიძლება უფრო მიმზიდველი იყოს სპინების მოთამაშეში და შეიძლება უპირატესობას კი ქონდეს. მე სპინებში დიდი გამოცდილება არ მაქვს, ერთ პერიოდში ვთამაშობდი, მაგრამ ვერ გიტყვით ესე ჯობია თუ გაწერილი ლამაზი რიცხვები. მაგაზე არ ვარ ჩამოყალიბებული ნამდვილად. ხო, რა შეიძლება ტურნირებს, ყველაფერი მაქვს მნიშვნელოვანი. არის ონდიმენ ტურნირები,
რაც მე ძალიან მიყვარს, თუმცა რაც შეხედი არ ტარდება ხოლმე და სამწუხაროა, არის ყველანაირი ბაინის ტურნირები, შეგიძლიათ აქ გაფილტროთ, ქასტომის დააყენოთ ნებისმიერ რიცხვზე, ნებისმიერ რიცხვამდე და მხოლოდ ის ტურნირები გამოგიჩნდებათ, რათა ხის გადახდასაც აპირებთ ამ ტურნირებში. თქვენი ბანკროლი რასაც გაწდება, ასე თქვით რა. არის 3 დოლარიანი, 33-იანი, 11-იანი, ბევრი სატელიტები არის, რა თქმა უნდა. ომაჰა არის, ომაჰა ჰაილო არის. მოკლედ ყველანაირი ტურნირებია და რაც მთავარია, ეხლა არის მიკრომილიონსის ესე ქვია ტურნირების სერია, ტურნირების სერია დაწყებული, რომელსაც მიკრომილიონსი ქვია და იქნება კიდევ кайხანი თუ ვაცდები რა. ბოლო რიცხვი არ მახსოვს. მოკლედ მიკრომილიონსი ძალიან кай სერიაა გაშვებული. ვისაც ტურნირები გაინტერესებთ, აგერ 26 მაისაც არის, 26-ის არის, 28-ის არის, 29-ში თვის ბოლომდე მოკლედ აპრილის 4-მდე. არის ყველანაირი ფასის ტურნირები, როგორც ხედავთ, და ტურნირების სერიების თამაშებსაც უყურს, მაგრამ გავხსოვდება. ეხლა კიდე ერთი რაღაცა, რაც მე ფართი პოკერისგან ძალიან მომწონს, არის ის, რომ აქვთ ხოლმე ლაივ ივენთების სატელიტები და სატელიტებში აღგულისხმობ უბრალოდ ტიკეტის მოგებას. პაკეტებს ათამაშებ მე ხოლმე. მაგალითად, ცოტა ხნის წინ თამაშდებოდა, შეიძლება კიდე თამაშდება. კიდე თამაშდება. როზვადოვის სატელიტი მაგალითად ბოლოში რო გადავიდეთ. ხო, აქ უკვე ერთი ადამიანი, ტოპ ერთი ადამიანი იგებს 1600 ევროს ღირებულების პაკეტს, სადაც შედის 550 ევროიანი ტურნირი, 9 ღამე 2 კაცზე 4 ვარსკვლავიან სასტუმროში, დღეში ერთჯერად ჭამით და უფასო შეშლით კაზინოში, ფესტივალის მერჩს, ანუ ალბათ 5 მაისს და რაღაცებს ხჩოქნიან და ხუთი ერთ პაკეტი რაღაც პაკეჯი რაღაც ის არის რა, გასართობი ღონისძიებების ავრაუთ დარწმუნებული არ ვარ. მე მოგებული მაქვს ეს და აუცილებლად გეტყვით რა არის და მე თქვენთან ასეთ გავიგებ. როზვადოვის გარდა გუშინ შევამჩნიერო თამაშდებოდა ასევე აი ეს როზვადოვია კიდე. აი ბრატისლავას ფეკიჯი თამაშდება. გადავიდეთ მოდი თავორ ივენტზე. აი ერთი ადამიანი იგებს ისე 109 ევროთ, 1500 ევროს 1000 ევროს რაოდენობის პაკეტს, სადაც შედის 700 ევროიანი ტურნირის თამაში, 4 ღამე ჰოთელში შედის დილის ბრეკფასტი, 520 ევროსი არის მოკლედ ეს 4 ღამეო, გვეუბნებიან, არ გვიმალავენ და 280 ევრო თანხას გაძლევენ. ხო, ფრენა არ შედის და 2 ადამიანზე არის. ხო, ეგ არის რა. ამის თამაშს ვაპირებ შოთაშორის 16 ივლისიდან არის 21 ივლისამდე ეს ამბავი და იმედია გამომივა. ნახოთ. ხო, მოკლედ ფართი პოკერის დიდი პლუსი ზუსტად ეს არის, რომ ლაივ ივენთებზე ათამაშებენ ხოლმე სატელიტებს. შეგიძლიათ გადმოწეროთ, ვისაც გადმოწერილია როგორც კრისტალბეთთან და დაათვალიეროთ, ყველაფერს თვითონ გაიგეთ. აქ დეილი ლეგენდში ის ტურნირები არის ხოლმე გამოყოფილი, რომელიც ანუ ამ სახელით არის და ამ ფილტრს აკმაყოფინებს, ანუ მეტი არ ფილტრი, ტურნირების ფილტრია ჩათვალეთ.
ეს on demand-იც გითხარით რაც არის, სავარაუდოდ რაღაც სამწუხარო და რა არის ხოლმე თამაში, აი ერთადერთი არის ჩატარებული ისიც სატელიტი. მიკრომილიოსის ფილტრი თალკე გვაქვს. თავი სატელიტებით ყველაფრით. Big Quarter-იც არის ტურნირის სერიასავით მოდი ასე ვთქვათ, ან როგორც Daily League-ც ასეთი რაღაც არის, ეს ტურნირების ფილტრია ჩათვალეთ და ფართფოქე ლაივ წეღან იქ როა თვალიერები, შემიძლია ხეთი გადმოსულიყავით, თუმცა აქ არ არის, აი აქ ბრატისლავა არ გვაქვს. ასე რომ თლად ისე რა ქვია, ყველაფერი არის ფილტრება, აქ როგორც ჩანს. საინტერესო ეს რაღაც ლაივზე მიდის, ასე მოვედით. არ არის ლაივი, არ არის ლაივი. ხო, მეინ ივენთი ჩააგდეს უბრალოდ აქ. ხო, მოკლედ ეს არის ეს არის რეიკპიკი. ყოველ რაღაცა ფულაზე გეწერებათ აქ. თახაც ამითებული და ლენში როგორ დავდივართ, აქ არის ახსნილი რეიკპიკის სისტემა. სისტემა არ ვიცი რამდენი პროცენტი გამოდის სიმაღლეგით რა. აი აღარა ყველაფერი ახსნილი. პროცენტები არ მაქცემული, თუმცა დაცვლა შესაძლებელია. ამის განხა თავ შევიკავებ. თუ მიმე დაინტერესებული იქნება თქვენი თო დაითვალეთ პრომოუშენში. პრომოუშენებია ტიკეტში, ტიკეტები უნდა იყოს და არ მოგს ტიკეტები, აფერი არ მოქნება. ასევე კაზინო, სპორტი, ოფერები და რაღაცეებიც აქვს, რა თქმა უნდა, როგორც სხვა საიტებს. ხო, სეტინგებში შეგვიძლია დავაყენოთ ავატარი მოცემული იმიდან. აქ არის basic რაღაცეები, ანიმაციების გათიშვა, აგათიშვა, ასე შემდეგ. თემებში შეგიძლიათ შეცვალოთ მაგიდის ფორმა. ეს ახეთ რამდენიმეი ძალიან ბევრი არის მოკლედ. მაგის ფორმა შეგიძლიათ, ბექგრაუნდი შეგიძლიათ შეცვალოთ, კარტი შეგიძლიათ, ნახეთ რამდენიმეი კარტი აქვს. უკანაფერი კარტი შეგიძლიათ შეცვალოთ და ასე შემდეგ მოკლედ. ხო, სულეგარი მოკლედ, მეტი არაფერი არ ხდება, ანუ აქაც არ გვინდა ფშტა სეივება, როგორც იყო ისე იყო. აქაც ანიმაციების ამბავია, რებით კარტის გათიშვა, არ გათიშვა. table option-ებში არის shortcut-ები შეგიძლიათ დააყენოთ. backslider-ი ერთ-ერთი ყველაზე მნიშვნელოვანი რამე არის დღეს პოკერში, შეგიძლიათ დააყენოთ აქ ყველაფერი თქვენს გემოზე და აქ შეგიძლიათ ანუ მაგიდებს როგორითვით, ანუ პირველ მაგიდა აქ გახსნას, მეორე აქ, მესამე აქ, ასე შემდეგ. ამეების დაყენება შეგიძლიათ და კონფიგება რომელი მაგიდა მერე სად გახსნას რა. მოკლედ, ძალიან კაი საიტი არის. მე გირჩევთ, ვინც ტურნირებს თამაშობთ, აუცილებლად ითამაშეთ ხოლმე აქედან ეს ტურნირები. რეკომენდაციას უწევ და სულ ეს იყო დღეს ფართი პოკერის განხილვა. მოკლედ, თუ ეს ვიდეო მოგეწონათ და სულ კიდევ დავდო ხოლმე მსგავსში არის ვიდეოები, განვიხილო სხვა რუმები თუ სხვადასხვა პოკერ რაღაცეები, დალაიკეთ აუცილებლად ეს ვიდეო და კომენტარებში დამიწერეთ რისი განხილვა გავაკეთო შემდეგში.